ბრალა მას იმზეა დღეს ტეგეტას დღეა ჭირში ხინში გველში გვიდგას საჩუქრით სავსეა თავის საქმე კარგად იცი სერვისებში მწოდნეა ყველა სხვასთან შედარებით ჰაი კლასის ბონეა გამარჯობა გისმენთ ზეთის გვაქ დიდი სია ჯიმა ოღონდ კარგი ხიეს მანქანა ღირსია რა თქმა უნდა მხოლოდ კარგი ესაა ჩვენი მისია ხლიაფული თუ არ მიყო მოქმედებს აგნისია კომფორტი აქვს უმოქმედებს ვერ გაიგებთ ასეთ ფრაზებს ხარისხიანი სერვისი კლიენტებთან მუდამ მართებ ქალაქში სახელგანთქმული ტეგეტა მოტორსი 25 წლიანი შრომით ხვებზე ხარისხით უფროსი ამ დროს ტეგეტა მოტორში ვიყავი და ისეთი მაგარი ფასები და ისეთი მაგარი მომსახურება ვარ გავგირდი თან იუბილე ქონია და მივულოცე და მიუწეცე რა მასიმზეა დღეს ტეგეტას დღეა ჭირში ხინში გველში გვიდგას საჩუქრით სავსეა თავის საქმე კარგად იცი სერვისებში მწოდნეა ყველა სხვასთან შედარებით ჰაი კლასის დონეა